გიორგები შემოგვიერთდა. ბევრი გიორგი ცხადაძე შემოგვიერთდა. გაგვაცანი. გიორგი 2, გიორგი 3, გიორგი 2. ბათუმში სინოპტიკოსები პლუს ამდენს კვირდებიან, რა ვიცი. იცხე გიორგის კვირდებიან, ეხლა თუ გავარკვოთ გავარკვოთ. და რომელია ნამდვილიო? სწორი შეკითხვაა. შენ ხა ნამდვილი ხარ? აქ ვარ. ყველა ხელს იქნება. იქნეს ეშკარა. მე თვითონ დავიბენი. მეგობრებო, მე ჩვენს მაყურებელს ვურჩევ, რომ ასწორედ ამ მუზეუმში უნდა მოვიდნენ დილით, ადრე, იმიტომ რომ დილით ადრე ჩვენი გონება ცოტა ალბათ გამოფხიზლებული ბოლომდე არ არის და განსაკუთრებულ ეფექტს მოახდენს მე მგონი ეს მუზეუმი, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი შეგრძნებები მივიღე მე დილიდან. თინა არის ჩვენთან ერთად თილად ილამშვიდობისა. დაბნეულია. კარგად, ფე როგორ ხართ? გვიხარია რომ გვესტუმრეთ. მეც მიხარია რომ გესტუმრეთ, მთელი პანდემიის პირობებში დაკეტილი იყო თქვენი მუზეუმი და მალე აპირებთ გახსნას. როდის იგეგმება გახსნა? დაკეტილები ვიყავით საკმაოდ დიდხნიანი პაუზა გამოგვივიდა, გავიხსნებით. ამ უქმეებზე უკვე შევძლებთ რომ უმასპინძლოთ დამთვალიერებელს, რომლის მოთხოვნა ძალიან დიდია ჩვენი მუზეუმის მიმართ და რავი, უქმეებიდან უკვე შევძლებთ რომ სრული დატვირთვით ყოველდღე დაგელოდოთ და დაველოდოთ ჩვენ დამთვალიერებელს და უმასპინძლოთ ძალიან მხიარულას ჩვენ ძალიან მოგვინატრნენ ისინი. თუმცა დღეს ფორმულას დილის მაყურებელი პირველი დაათვალიერებს მე მგონი თქვენს მუზეუმს პანდემიის შემდეგ. გაჩვენებთ მხოლოდ რამდენიმე ნაწილს მუზეუმისას, თლიან მუზეუმს რა თქმა უნდა არ გაჩვენებთ რომ ინტერესი არ დაიკარგოს, გაჩვენებთ რაღაც ნაწილს, თან იქ უკვე მიდის სამუშაოები იმისთვის რომ გავიხსნათ. შეგვიძლია დავიწყოთ მაგიური ბეჭდებით. აბა რა არის ეს? ბეჭდები. ბეჭდები ერთმანეთია გადაბმული ერთი შეხედვით, თუმცა როცა ატრიალებ უკვე გექმნება შთაბეჭდილება რომ ერთმანეთზე იწყებს მოძრაობას. ხო, ცოტა მაგია არის ჩვენთან. აი ხო ვიძახდი დილით რთულია თქო. კარგი, ცოტა მარტივ რამეზე გადავიდეთ. აქ რა ხდება? როგორ გითხრათ, მაგრამ აქ გვაქვს მაგალითად ფაზლები, რომელიც ასევე იყიდება ჩვენთან მაღაზიაში. უნდა აწყოთ სხვადასხვა ფიგურები ამ ფაზლებისგან. გვაქვს მაგალითად აი ეს არის ტეს ფაზლი, ესე ქვია. უნდა აწყოთ ლათინური ტე. მიდი. ლათინური ტე. აბა იდეალური ტე უნდა გამოგივიდეს. იდეალური ტე უნდა გამოვიდეს. ეს ალბათ აქ უნდა იყოს. კი ბატონო, ჩვენი იდეალური ტია, შეგვიძლია ესე დავტოვოთ, შენთვის თუ იდეალურია, პრობლემა არ არის. მე მგონი დამცინის. აქ რა არის? აბა დაატრიალებ. ეს ალბათ ცენტრში უნდა დავდგეთ. შენ თვითონ მითხარი, რა შთაბეჭდილება გექნება, როცა უყურებ. როდესაც აი ბურთს ხედავ, იქმნება სიღრმის შთაბეჭდილება, თითქოს ბურთი სიღრმეში ტრიალებს. სინამდვილეში, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი ბრტყელი ზედაპირია. ძირა მე მგონი ამინდის პროგნოზირებია ჯერ წავიკითხოთ და მე მოვიდეთ აქ, იმიტომ რომ ძალიან რთულია. უი, აქ ვინ არის? აქ არის გრიზლი, მოდი აქ ირაკლი. ყველასათვის აყვარელი და აი მაგიური ბიჭი, როგორ ახარ? გადასარევად, თავად. ძალიან თემატურია, რომ შენც აქ შეგხვდით ერთმანეთს. კი, რაღაცა ბედისწერის ამბავია. მოდი, ახლა ჩვენ ჩაგიტარებთ ჩვენ გამოცდას. თინდა გამოცდა უნდა ჩავუწავდეთ. აქ რა ხდება? აბა ესენი ამოვახსნევინოთ. ამ გამოცდას თუ გაივლი, მე მგონია რომ ყველა ილუზიას ძალიან კარგად ფლობ. აი მაგალითად, რომელი უფრო დიდი აქვს ემოთ თუ ზე? ერთი წუთი. შენ რა გონია რომ ყველა ილუზიას ისედაც ძალიან მაგრად არ ფლობ? აი რა ვიცი, ნახოთ. ნახოთ, კარგი. ამაზე ვიცი პასუხი, შემდეგზე გადავიდეთ. მოდი, მაინც მითხარი მაყურებელს ვაჩვენო. მოდი ჩვენს მაყურებელს ვაჩვენოთ. აბა ორ ფიგურას ხედავს ალბათ ჩვენი მაყურებელი. ერთი იდეაში არის პატარა, ერთი დიდი. აბა მერაბ თუ მიხვდები რომელია დიდი და რომელი პატარა? სამივე ერთი ზომისაა. ყოჩაღია. ვერაფერს ვერ მოატყუებ ამერაბს. კარგი, აქაც მსგავსი ტიპის ამბავია, მე მგონი. მსგავსი ტიპის ამბავია, ეს ყუთი გაცილებით გრძელი ჩანს ვიდრე მეორე, თუმცა როცა ზომავთ ზედაპირებს, ზუსტად ერთი და იგივე ნაირი გამოდის და იმიტომ რომ უბრალოდ პერსპექტივაში ეს კი ბატონო, უი, საინტერესოა. კარგი. აქ გრიზლი აქ რა ხდება? აქ მოდი ვკითხოთ მაყურებელს. რომელია უფრო ეს რა ფერია? მაყურებელს არ ვიცი, მაგრამ ჩვენ კი რომელია უფრო გრძელი ცისფერი? როგორც ჩანს ჩვენგან მარჯვნივ, ანუ პირდაპიროდ გახარ მარჯვენა უფრო. თუმცა მარჯვენა თუ მარცხენა ეს არისო უფრო გრძელი. არა, ეგეს თანაბარია. არა, ეს რაც ჩანს გაზომების მიმართულება გვაქვს. ამით თუ გავზომავთ, მოხდება აი ესეთი ძალიან საინტერესო რაღაც. 1 და 2. ჩვენი. მერაბი კი იყო ეჭვებში, მაგრამ მე მგონი გამართლდა მისი ეჭვი. ამას ჩვენც ხშირად ვიყენებთ ხოლმე პროფესიით აფერისტები. რეალურად აქ ამბავი არის იმაში, რომ აი ეს ისრები ქმნის იმის ილუზიას, რომ ეს არის უფრო ვიწრო და უფრო პატარა, ვიდრე ეს.
გაშლილი კუთხე, შეკრული კუთხე. ძალიან საინტერესოა. თინა, ერთ-ერთ ყველასათვის საყვარელ ოთახში უნდა გადავინაცვლოთ ახლა ჩვენ. უნდა გადავინაცვლოთ ეხა შეგიძლიათ თქვენ და გრიზლი შებრძანდეთ და ვნახოთ რა მოხდება თუ შეიძლება იქიდან რომ გადაიღოთ და თქვენ მოგბრძანდით. აბა? თქვენ დავიქეთ. სად მივდივართ? თქვენ დავიქეთ ქვემოთ კუთხეში და ვნახოთ როგორ დავინახოთ მაყურებლებს. აბრაკადაბრა და დაუპატარავ. ჰეი, გრიზლი! დილა მშვიდობისა ფორმულას მაყურებელს მე რა, მე ბაყბაყდები ვიქნები და შეგიყავი მე. ნაცარი მიშო. ძალიან სახალისოა, დინა, რა ძალიან სახალისოა. ყველაზე საინტერესო და ყველაზე პოპულარული ექსპონატი ჩვენთან მუზეუმში რაც არის და რაც უბრალოდ თავბრუს გავხვევთ ესე რომ ვთქვათ პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობითაც შეგვიძლია შევიდეთ და ამას დაგიჭერ შენ მიდი. შენ მიდი მე დაგიჭერ. უნდა შეხვიდე და გაიარო ისე რომ არაფერი არ მოხდეს გმირულად არ უნდა დაეცე ეხლა გონია გიორგის გადატრიალდება არ უნდა დაეცე ბოლომდე წეგან გავიარე და მოდი მე აღწერ შეგრძნებებს ძალიან რაღაცნაირი შეგრძნება დილით მოდი არ გირჩევ და ჩემისლას აღარ გირჩევ მართლა ყველაფერი ტრიალებს მე არ ვიცი კამერაში როგორ ჩანს ეს ყველაფერი მაგრამ მართლა აბა კამერით შევიდეთ და აი მე მგონი ავიქვამთ კამერა დაინდო ამ ყველაფერს აი დატრიალდა სინამდვილეში რა ხდება თინა სინამდვილეში ხიდი რომელზეც თქვენ გადიხართ საერთოდ არ მოძრაობს აი სფერადი წრე ტრიალებს თქვენ გარშემო უბრალოდ შეგრძნება რასაც თქვენ გრძნობთ არაფერი რეალური ამაში არ არის ანუ თქვენ სინამდვილეში არ ტრიალებთ თუმცა საკმაოდ მძაფრი შეგრძნება და ძალიან რთული ამის დაძლევა რა თქმა უნდა რომ ისე გაიარო რომ სწორი ხაზი დაიჭირო და სწორად გახვიდე აი წამოდით ახლა და თქვენ და გრიზლიმ გაცვალეთ ცხვირები ჩვენ გვაქვს ესეთი საინტერესო ექსპონატი ცხვირების გაცვლა ქვია ცხვირი მოგწევს ჩემი ცხვირი გრიზლი რავი ჩემი არც ისე მომწონს და რავი შენ გინდა მოდი ამოცადეთ მე იქიდან ხრიდან დავდგები აქედან დადგეს მეორე აქედან ეხა სცადეთ რომ კი ბატონო სცადეთ რომ კარგად გაუსწოროთ სახეები ერთმანეთს პირიქით თქვენ უკან დაიწეთ და თქვენ წინ მოდით აი ესე აბა მითხარით გიხდებათ გრიზლის ცხვირი გიხდებათ არა ეს ცხვირი მიხდება დაიტოვე ვიტოვე მე მგონი ჯობია პლასტიკურ ქირურგიას დავიდავანებოთ და ამინდის პროგნოზით წავიკითხოთ მოკლედ საოცარია თინა მადლობა მას მიძღობისთვის ჩვენ შემდეგ ჩართვაში შეგახსენებთ რომ გრიზლი თავის მაგიას შემოგთავაზებს და თან გვასწავლის რაღაცებს გვასწავლე მანამდე კი ამინდის პროგნოზს წაგიკითხავთ და გეტყვით რომ ბათუმში 34 გრადუსამდე ველოდებით აირის ტემპერატურის მატებას ფოთში 34 სოხუმში 33 ზუგდიდში 36 გრადუსი დაფიქსირდება ცაგერი პლუს 32 მზე ღრუბლებში მესტიაში სინოპტიკოსები 25 გრადუსს კვირდებიან, ოზურგეთში 38 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა. ამბროლაური 33, ახალციხეში 30 გრადუსი ნალექია ნავარაუდები, სამტრედიაში კი მზე გვაქვს ღრუბლებში პლუს 34 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა. ქუთაისი 38, ზესტაფონი 37, ხაშურში 34, ბორჯომში ჰაერის ტემპერატურა პლუს 32 გრადუსამდე გათბება. ბაკურიანი პლუს 20, გუდაურში წვიმს 19 გრადუსი, ცხინვალშიც წვიმა და 30 გრადუსი. გორი 31 მზე ღრუბლებში, თელავში 33 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა, რუსთავში 34 დაფიქსირდება, ხოლო ჩვენს დედაქალაქში თბილისში 34 გრადუსი უკვე საკმაოდ დათბა ჩვენს დედაქალაქში ალბათ დამეთანხმები ირაკლი. თბილისში ძალიან კარგი გადასარევი, სასეირნო ამინდი, ესეთი ილუზიები რო შექმნა, ეგეთი ამინდი გელოდება, 34 გრადუსი ზუსტად ეგეთი რიცხვია, რომ რაღაცა მაგიურია. მაგიური. ხო და მაგიური რიცხვით დაგემშვიდობებით ჩვენ შემდეგ ჩართვავთ. შურის ფაფა. ესე იგი 4 ხო იყო წინა ჩართვაში თუ 20 გიორგი. ახლა რამდენია გაგვიჭირდება დავთვალოთ. ეს გიორგია, ის ეს ბევრი გიორგია. ფლავი მეგონა. არეული გიორგია. დილამშვიდობისა კიდევ ფაფა, დილამშვიდობისა ყველას მოგესალმებით. არეული გიორგი, იმდენი გიორგია, რომ მეც ვეღარ ვსწავლობ. გადარეული გიორგია. ჩვენ ყოფებით. გადარეული გიორგი და მოლიბლივე გრიზლი.
აი ესე დილის ფოკუსები დავიწყეთ ნელა გრიზლი როგორ ახერხ? გადასარევად თავად როგორ ბრძანდებით? მეც არაჩვეულებრივად ილუზიების მუზეუმი გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ მოკლედ არარეალურ სამყაროში ვიგრძნოთ თავი. აბა მერაბ კიდევ ერთი გამოცდა უცებ, მერაბთან მიყვარს გამოცდები. ეს გაივლის თუ არა აქ? ცოტა მარტივი ამბავი. გაივლის თუ არა აქ, აბა? ეკამ გაივლისო. გაივლის აბა რა სიზავს? უი ვერ გაიარა. ხელი ჩამხვა. კარგი. გრიზლი გვასწავლა ახლა. რო არ გვასწავლო, ისე ვერ დავიშლებით ჩვენ აქედან, რომ უნდა გვასწავლო რაღაც ფოკუსები. თან გვაჩვენე. შემდეგისთვის ხო არ დავაანონსოთ ერთი ადრე გაკეთებული ფოკუსის სწავლება. ეხლა გაჩვენებთ. მოდი გვაჩვენე მაშინ და შემდეგ ჩარტვაში უკვე გვასწავლე. და დრო თუ დაგვრჩება, გასწავლით კიდევაც არც ეგარი პრობლემა. თავარი არის რა, რომ გვაქვს ორი ცალი ესეთი რეზინი, ყვითელი ფერის, ფერი იმედია გავარტყი. ვაკეთებთ ესეთ უწყვეტ წრეს, მეორე რეზინით ჩავდივართ ამ უწყვეტ წრეში და ვაკეთებთ მეორე უწყვეტ წრეს. ბატონო, დილისთვის ძალიან ვართულებ ყველაფერს. ხო, და ამბავი რაშია? უკნიდან ხო ვერ გაეტევა ვერანაირად. ზევიდანაც ვერ გაეტევა, ხო? ქვევიდანაც ვერ გამოძვრება, რაც არ უნდა ქნას. აქედანაც ვერ გამოძვრება, მაგრამ ძალიან ნელა თუ ვიზავთ. კარგი ახლა რა იყო ახლა ეს? გამაგიჟა რა, სულ მაგიჟებს ეს ბიჭი რა. კარგი, მოდი მერაბთან მაგ კიდე ერთი კითხვა. გამოუშვი. დრო არ რჩება. გრიზლი შემდეგ ჩარტვაში უფრო შემდეგ ჩარტვაში დავკვირდა მე ის ველაპარაკე ჩუმად და გვასწავლის რაღაცებს ამინდის მოგოსაც აგიკითხოთ. მოკლედ აი ეს დაგიბრუნდებით ძალიან მალე, მეგობრებო, აუცილებლად უნდა დარჩეთ ჩვენთან. დილამ შვიდობისა, მეგობრებო. ესე იგი მე გრიზლიმ ყველაფრის გაქრობა მასწავლა და არც მეტი არც ნაკლები პირდაპირ ეთერში უნდა გავაქრო ეს უდიდესი სილამაზე. რას ამბობ ახლა შენ? აბა მოემზადე. ჯერ ჩავაქრო. გააქრო თუ ჩააქრო, ჩამოყალე. ჩავაქრო. აბრაკადაბრაკა. აბრაკადაბრაკა. სიტყვები გაკლია. შალა. სად გადის? რა ვიღობ? გრიზლის სახე შეეცვალა. ხო და მაგიტო ცოტა ხანში დღე-დღეზე გავხსნის სკოლას და იქ მოდი და გასწავლი. სასწაულის იახნები. გასახვეწია აშკარად. როდის მოგივიდა საერთოდ? ეკარ ვერ გავიგორე შენი ხმა. დასახვეწი ხარ გიორგი, დასახვეწი. ილუზიების მუზეუმის ეზოში. დასახვეწია ხო, ცოტა დავიხვეწები ტექნიკაში, მაგრამ ისეთი კარგი სიახლეა გრიზლის. სკოლა უნდა გახსნა, საიდან გაგიჩნდა ეს იდეა და რა ხდება და აბა სიახლეები გითხარი. ესე იგი იდეა გამიჩნდა საკმაოდ დიდი ხნის წინ, რომ გავხსნა ჰოგვარტსი. და გამოვზარდო პატარა ჰარი პოტერები. პირველი სტუდენტი შენ ხარ, ნუ ეს ბაიკი ისე გააქრე, რომ არ ვიცი, მე მაპატიეთ. მოდი გრიზლი, სანამ ბაიკებზე გადავიდოდეთ და სანამ ამ სკოლაზე კარგად ვისაუბრებდეთ კიდე და ველოდებით, მოკლედ, ასაკი არ არის მე მგონი შეზღუდული. ასაკი არ არის შეზღუდული, შეუძლიათ როგორც არასრულწლოვნებს 11, 12, 9 წლის ბავშვებს, ისევე შენ შეგიძლია მოხვიდე და რაღაც ისეთ ფოკუსები გასწავლო, რაღაც კურს ვაკეთებ ესეც რა, აი, ფოკუს როცა ვაკეთებ პირველი, რასაც მეუბნებიან, აუ რამე ფოკუსი მასწავლე რა, რომ გოგოები შევაბა. და აი ზუსტად ეგეთი კურსი იქნება, რომ გოგოებისთვის იქნება, რომ ბიჭები როგორ შეაბან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არა, აუცილებელია რომ მაინც და მაინც დამწყებები იყვნენ გოგოების შემაში და მთელ ამბავში, თუ შეიძლება გამოცდილებიც იყვნენ. გამოცდილებით შეიძლება რა თქმა უნდა, მაგრამ ეს დამატებითი პეცი. ვის სკოლას ხსნის სახეს? ესე იგი პრაქტიკულად გრიზლი ხსნის გაცნობისა და დაოჯახების ცენტრს, ხო? პრაქტიკულად გაცნობის და დაოჯახების ცენტრს ხმიო ვერავიეუნება. ფაქტობრივად ეგ არის. მანამ სანამ ეს ყველაფერი მოხდება და ამ ხელას იკეთეს გავაკეთებ და ამდენს იკეთეს. მანამდე 1-2 ცოტა მარტივი ფოკუსი გვასწავლე. კი ბატონო, მაშინ ეხლა მოდი ჩაფუძს გადავდებ. ბაიქს ჩამოვადე. ძალიან ცოტა ხნის წინ ორ ჩვენს მეგობართან, აჩოსთან და ქეთოსთან ვიყავი. აჩო ძალიან ცუდად მომექცა და გამაკეთებინა რაღაც შოტლანდიური კვერცხები. კატასტროფა ჩავიდინე.
ნუ რა გამოვიდა იქიდან ალბათ ნახა თქვენ აჩო შენ მამაყურებელმა. მეგობრობ ამ შოტლანდიურ კვერცხებთან რა ხდება? ხო, თავიდან მეგონა რომ შოტლანდიელის კვერცხები ერქვა და ვერ მივხვდი, ცოტა დავიბენი. მაგრამ მე თურმე არასწორად მივხვდი. და იქ გავაკეთე ერთი ფოკუსი და აჩო აი დედას ფიცავა რო არ ვიცოდიო რაღაც თქვა და აჩო შენი ხათრით ხსნი ამ ფოკუსს. ეცხოვება არჩევას. სტოპი უნდა მითხრა ნებისმიერ დროს, როცა გინდა, აი კარტებს ეს ჩამოვაწყობ და მითხარი სტოპი, როცა გინდა. აჩო უთხარი სტოპი. აჩო ერთხელ თქვა უკვე. კარგი. შემდეგი კარტი სადაც გამაჩერეთ. ნახე, დასტაში ყველა კარტს აქვს თავისი სახელი. რომელიც არ უნდა აირჩიო, არის 5-იან ჯვარი, 6-იან ჯვარი, კაროლ გულს ვეძახით არა და მეფე გული არ ვიცი. როგორ ქვია ქართულად, ქართული სახელი აგერ ჯოკერია, ეს არის ჯეკ ნიკოლსონი, ეს არის ჰით ლეჯერი, ფენიქსი ცოტა ხანში დაემატება რა. ეს სახელები მაგრამ აჩომ შენი პირით, გამაჩერა ამ კარტზე. კი ბატონო. ამიტომ ამ კარტს უნდა კონდეს თავისი სახელი. აბა აჩო მოიფიქრე რა სახელი დავარქვა. შოტლანდიური კვერცხები. ამ კარტის სახელი. ლოგიკურად ეცოდინება, მაგრამ შოტლანდიური კვერცხები დავარქვა. შენ მინდა რომ წაიკითხო. ღმერთო. გოდის კამერასთან ახლოს მივიდა. ეს დეჟავუ მაგცადა. ხალხს არის. როდის დავაწერე და დილას რომ მოვედი, ცოტა მეძინებოდა. მაშინ ამ ფოკუსს გასწავლი. ნახე რაშია საიდუმლო. უცებ ახსნის საკმაოდ მარტივი ფოკუსია, დღესვე ერთხელ ან ორჯერ სარკესთან თუ გაირეპეტიციებთ, აუცილებლად გამოგივათ. გვაქვს ჩვეულებრივი კარტის დასტა და ერთი განსაკუთრებული კარტი. კარგი იქნება თუ ერჩევთ ისეთ კარტს, რომელსაც ცოტა ნახატი აქვს სახეზე, აი მაგალითად ვალეტს თუ აირჩევთ, როგორ არ მომწონს ეს რაღაც რუსულ სიტყვებს რო ვიყენებ. კი, აქ ცოტა დაწერა გაგიჭირდებათ. ქვევიდან ვათავსებთ კარტს, რომელზეც წერია ჩვენი მსხვერპლის სახელი და იმისი კარტი როა, ამ შემთხვევაში შენ ხარ. ამ შემთხვევაში მე აღმოჩნდი. კი ბატონო. ვიჭერთ დასტას ესე და ძალიან ჩუმად, ისე რომ ვერავინ შეგვამჩნიოს, ვაკეთებთ აი ესეთ მოძრაობას. კარტი გადის ოდნავ გვერდით, რომ აი ამ გადატეხილს ფარავს ჩვენი ხელი და როცა გეუბნები რომ მითხარი სტოპი, რეალურად აქედან გადმომა კარტები. და იქ ტოვებ ერთ კარტს. ხო და იქ რო აჩვენს სტოპი. როგორც კი სტოპ სიტყვის გამოიღებს. შემდეგ გამოიტანე უბრალოდ ეს კარტი და დავდე. რაშია? და მე გავვითვალე. ძალიან მარტივი ყოფილა მეგობრებო. ესეთი მარტივი ყოფილა ყველაფერი, ესეთი მარტივი ყოფილა. გეგონოს. გადავრჩით. მეთქი დამავიწყდა ზინაც გონია, კიდევ ერთ ფოკუს მოვასწრებთ მე მგონი და მე დავიმშვიდობოთ ჩვენს კიდევ ერთ ფოკუსს მოვასწრებ, მაშინ მოდი ხორცს დიდი შენს. ფოკუსი არის ძალიან მარტივი, ესეთი, ნახე. ორ თითზე ესე კარგად უნდა ჩამოვიცვათ რეზინი, რომელიც არის ორჯერ გადაკეცილი. ნახე, წინიდან კარგადაა ჩამოცმული, უკნიდანაც კარგადაა ჩამოცმული და სამთვალზე 1, 2 და 3. ცხამა მაგას დავასწავლე. ხათოს რეაქცია იყო ძალიან მაგარი. ფერი არის ძალიან მარტივი. ამ დროს. გენიალურობა სიმარტივეშია. რაღაცა ძალიან დაბნეული ვარ მე. მოდი მოდი აბა ვწვდი იმეც. დილიდან ილუზიებშია ცხადო. მიკროფონი დილიდან ხარ ვიტრიალი ხარ. ხან გამრავდი. ამაზე დილიდან სიცრუში ცხოვრობს. რა შოტლანდიურ კვერცხებზე ვსაუბრობ. უტრეშია ჩემი საქმე. ნახე, საჩვენებელ და შუათითზე. ზევიდან და ჩამოიცვა, გადაკეცე ორად რომ უფრო მარტივად გაიწელოს. აჩვენებ რომ წინიდან არ გამოდის ეს რეზინი. აი არ გამოდის მეგობრო. მე აჩვენებ რომ უკნიდანაც არ გამოდის და ამ დროს აკეთებ ერთ ესეთ ძალიან ჩუმ მოძრაობას, რომ 4-ვე თითი ჩაყავს რეზინის შუაგულში. საბოლოოდ იღებ აი ესეთ რაღაცას. უკნიდან თუ უყურებ 4-ვე თითზეა რეზინი გადასული, წინიდან თუ უყურებ მხოლოდ 2 თითზე. კი ბატონო. როდესაც შლი, მაგია ხდება თავისი. 1, 2 და 3. აი მივაღწიე. მოდი, 1.5 წუთი თუ გვაქვს, ძალიან ნელა გავაკეთებ ამას, რომ მაყურებელი უკეთ მიხვდეს რა ხდება. ნახე რაშია საქმე. როდესაც აქ არის ჩამოსული ნელა გაშლაზე. ეს თითები საერთოდ გამოდის აი ამ ნაწილიდან და აი ამის დახმარებით რეზინი
პირდაპირ გადადის გვერდზე. რა საინტერესოა. ირაკლი, ალბათ ძალიან ბევრი ფიზიკურ რა თქმა უნდა ტექნიკას მოითხოვს, ხო? მარტო მაგია, ეს არ არის რაღაც მუშაობ, ვარჯიშობ ყოველ დღის განმავლობაში? კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხლა პანდემიის დროს ცოტა ვიზარმაცე და მესამე დღესვე დამეწყო რომ თითებზე რაღაცა ვერ შვებოდი რაღაცეებს უკვე მეგობართან რო გავაკეთე, მივხვდი რომ თითები მტკიოდა. აუცილებელია თითების ვარჯიში მაინც რაღაც დონეზე, თუ манипуляტორი ხარ ძალიან დიდ დონეზე, ჩემ შემთხვევაში თითების ვარჯიშზე მეტად უფრო არტისტული ფორმაა საჭირო, იმიტომ რომ მე ბევრად უფრო მიყვარს ყურადღების გადატანაზე მუშაობა, რომ რაღაცას აქ რო ვაკეთებ, შენი ყურადღება რო წავიღო, მე მაგითი უფრო ვკაიფობ ამ პროფესიაში, ვიდრე იმით რომ რაღაცა ხელის ტექნიკა დავხვეწო საოცრად. ეს დიდი შოუა და ეს მართლა ძალიან სახალისოც არის, სალაპარაკოც ბევრია, საინტერესოც არის და თანაც მაგიასთანაც. მაგიასთან კი ბატონო, ესე მარტივად არ ხდება ყველაფერი. მე ძალიან დიდი ხნის წინ ვიპოვე თბილისთან ძალიან ახლოს გავიარე ჩრდილო დასავლეთით, გავიარე დაახლოებით 23 კილომეტრი, მერე გადავიარე მინდორი, იქ შემხვდა ერთი ლამპიონი და ლამპიონის ქვეშ იყო ერთი ადამიანი, რომელსაც ეცვა პლაში. იმასთან მივედი და მოუწერე კონტრაქტზე ხელი და მხოლოდ ამის სული გაყიდე? სული გავყიდე და ამის შემდეგ გამოვდის ფოკუსები. არა ისეთ სახით მისვენდი რომ იქ რაღაც ფოკუსების მაღაზიას მიაგნო. ამაბნიე. მოკლედ ძალიან სახალისო და საინტერესო დავიწყეთ დილა. დილიდან მაგიაში ვიყავით. ილუზიების მუზეუმს ვესტუმრეთ. სულ მალე გაიხსნება ეს მუზეუმი და უმასპინძლებს ქართველ მომხმარებელს. ასევე სულ მალე გაიხსნება გრიზლის სკოლა. სადაც გეპატიჟები რომ მოხვიდე. აუცილებლად. ჩვენი მეგობრების კერძები წამოიღე, რაღაც გემრიელს გააკეთებენ. ესეც რაღაც გემრიელები გააკეთეს და ვნახოთ ერთი რა ხდება.